გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. შობის ტრადიცია ერთ-ერთი საინტერესო და მნიშვნელოვან რიტუალს წარმოადგენს მთელ საქართველოში. აღმოსავლეთსა და დასავლეთ საქართველოში ის ერთმანეთისგან განსხვავდება, თუმცა ორივეს აერთიანებს ალილოს ტრადიცია. შობა ქრისტიანულ სამყაროში უდიდესი და გამორჩეული სულიერი დღესასწაულია. მას მორწმუნენი ლოცვით, მარხვით, აღსარებით, ზიარებით უნდა შეხვდნენ. საქართველოში შობას ძველი სტილით, ანუ იულიუსის კალენდრის მიხედვით აღნიშნავდნენ. იულიუსის კალენდარი 325 წელს მიიღო ნიკეის პირველმა მსოფლიო საეკლესიო კრებამ და ჩვენი ეკლესია მას დღემდე იცავს. შობას მეგრულ ენაზე გეხალას უწოდება. ამ სიტყვაში თითქოს ერთი შეხედვით უხეშად არის გამოხატული შობის თემა, თუმცა თუ დაუკვირდებით, სემანტიკურად უზუსტესია. გეხალა ნიშნავს ბაგაში შობას და არა უბრალოდ შობას, ანუ მეგრულად ხალას. როგორც თავიდანვე აღნიშნეთ, შობას აუცილებლად უნდა ჩაეტარებინათ ალილოს მსვლელობა. ალილო ბერძნული ალილუია სიტყვიდან მომდინარეობს. აქებდეთ უფალსა, ადიდებდით უფალსა. ალილოების მონაწილეებს და მიმლოცველებს სხვადასხვა საჩუქრებით ხვდებიან: ფულით, ქვილით, ერგოთი, ხილკაკლით, საშობაოდ დაკლული ხორის ხორცით. მეგრულად შობას ჰქვია არაპირდაპირი სახელი ქირსე ასევე და მთელი ამ დღესასწაულის მნიშვნელობაც მასში ეტევა და თავსდება. შობას სამეგრელოში კლავდნენ აუცილებლად ხორს, ხოლო სუფრაზე უნდა ყოფილიყო საცივი და ხომი. შობის სუფრაზე ყოველთვის გაიჟღერებდა მეგრული ლამაზი ალილო, რომელიც ასე იწყებოდა: ეჯდო ხუთის თეთუთას, კიდეპალუ ქირსექია, მურიცხეთი ბარჩხალანდეს, ანათენდეს ბეთლემსია. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებით ან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მოგზავნით ათინაში და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.